აი ასე რესკოსტი აქეთ ეფეხლა შენი გოგოთ. აჰა, თვითონ არის აქა. აი ბავში ჩვენი, მაგრამ თუ კოგმად ჩანს ეგრე აბიექტივის პრინციპი. ჩვენ მუშაობდით მარტო პავილონებში. უფრო ჩემთვის ის იყო პროფესიონალი და საინტერესო ეგა. იმიტომ შეიძლება სხვა ასე ადამიანს, რომელი ისეთი მომენტი ნახოთ სახეზე, რომ თვითონ არ იცის ეგა, თვითონ არ ხედავს, არავინ არ ხედავს ეგა. ის არის, უნდა ისე გააკეთო, რომ თუ სვირი დიდი არ გამღვით, ეს თუ პატარა ცოტა დიდი გავაკეთო, თვალები სხვაფერი უნდა იყოს ადგილზე. ეხლა თქვენ აპარატებში არის პანორამა ასე. აი ეს ძველებური სულ ძველებური აპარატია, რომ პანორამა გადაიღოთ. აბექი ხედავ როგორ დიდი. ასე იღებს კრუგავოი, რომ ბევრი ისა. და ძალიან საინტერესოა ეგ. დაჟე ესე ბევრი რომ ხელები ჩანს აქეთაც უნდა დაიჭირო. რომ ხელები არ გამოჩდეს. არ იყო სხვა ტექნიკა. ეხლა არ ვიცი როგორ მუშაობენ. გუშინ ვიყავი, პასპორტის სურათი გავაკეთე ისა პატარა საბუთისა. ასე გადაიღო და მომცა ეგ სურათი. ა ჩვენთან უნდა გადაიღო, მე რა ისა სიბნელეში ის უნდა პლონკა მოიღო და დოისა წამლებში. მე რე უნდა გაშრეს, მე რე უნდა წითელ შუქზე უნდა ეგ დაბეჭდო. წითელ ჭირდებოდა ერთი დღე მაინც ერთი სურათი რომ გავაკეთოთ. მე ამხანაგის დაბადების დღეზე გადავიღე სურათი და არ გამოვიდა, იმიტომ რომ ეხლა თუ იცით პლონკა უნდა წავიდეს დარშა ადგილზე. თქვენ ეხლა რომ მუშაობ, პირდაპირ მუშაობ, მაგრამ ეს პლონკა რომ მარტადო ადგილზე კარგად არ წაიყვანს ეს. 36 კადრია და დარშა ადგილზე არ გადაიღო სურათი და ძველი პრობლემა იყო რომ როგორ ისე თქეფი გავაკეთეთ. იუბილარი იყო და არ გამოვიდა სურათი. ერთ ადგილზე გადაიღო სულ.